ჩეპეტ, ეს არის ღილის ფორმის სპიკერი, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი სათამაშოს გაწოცხლება. ღილი ნებისმიერ სათამაშოს შეგიძლია დაუმაგროთ და ალაპარაკოთ. როგორც ამბობენ მოწყობილობის საშუალებით, მშობლებს შეუძლია ინოვაციური გზით დაამყარონ კომუნიკაცია ბავშვებთან. მოწყობილობა უკავშირდება სმარტფონს, რომლის მეშვეობით უფროსებს შეუძლიათ ელაპარაკონ ბავშვებს, მოუთხრონ ზღაპრები ან უმღერონ. ჩეპეტ აპლიკაციას მოყვება სიტყვების და ფრაზების ბაზა, რომლიდანაც თქვენ არჩევთ სასურველ სიტყვებს, რომლებსაც შემდგომ სათამაშო ახმოვანებს. იდეის ავტორების თქმით, გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონ დაამატოთ ბაზას ის სიტყვები, რომლებიც გსურთ ბავშვებს უთხრათ. ასევე მოწყობილობა შეუძლია 20 მელოდია ან მუსიკა შეინახოს და დაუკრას. უფრო მეტიც, მშობლებს შეუძლიათ თავიანთი ხმით ჩაწერონ სიმღერა ან ზღაპარი, ჩატვირთონ სპიკერში და პატარას მოასმენინონ, როცა თვითონ გვერდით ვერ იქნებიან. მოწყობილობას აქვს რამდენიმე რეჟიმი, საუბრის და იმიტაციის, რაც მას კიდევ უფრო სახალისოს ხდის პატარებისთვის. მშობლებს შეუძლიათ სპიკერი გამოიყენონ პატარის გასართობად, დასაძინებლად ან დასამშვიდებლად.